შემდეგი კომპონენტი ეს გახლავთ რესურსები. სასწავლო რესურსების სწორად შერჩევა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წინაპირობა სასწავლო პროცესის ეფექტურად წარმართვისთვის. აქ გასათვალისწინებელია თუ მასწავლებელი რა ტიპის რესურსებს გამოიყენებს. Აქ იგულისხმება სახელმძღვანელოები, ჟურნალები, სტატიები, სამუშაო ფურცელი, ტელეფილმები, ინტერნეტი და სხვადასხვა. ასევე კომპონენტი, რომელიც აუცილებლად მასწავლებელმა გაკვეთილის დაგეგმის დროს უნდა გაითვალისწინოს, ეს გახლავთ მოსწავლეთა ორგანიზება. Როგორ მოვახდინოთ მოსწავლეების ორგანიზება და როგორ მივუსადაგოთ სამუშაო მათ შესაძლებლობებს? Როგორ ვამუშავებთ მოსწავლეებს ინდივიდუალურად, წყვილებში, ჯგუფებში თუ მთელ კლასთან? მოსწავლეთა ორგანიზება, აი ეს კომპონენტი, პირდაპირ არის მიბმული აქტივობასთან და მეთოდთან. ანუ შესაბამისი უნდა იყოს მოსწავლეთა ორგანიზების შერჩეული ფორმა, შერჩეული აქტივობისა და შერჩეული მეთოდისა. ერთ-ერთი ბოლო კომპონენტი გაკვეთილის დაგეგმისა და ასევე მნიშვნელოვანი კომპონენტი, ეს გახლავთ შეფასება. იმისათვის, რომ მასწავლებელმა განსაზღვროს, გავიდა თუ არა იგი სასურველ შედეგზე, ამისთვის აუცილებელი არის, რომ მან შეამოწმოს მისი სასწავლო შედეგები. გაკვეთილის გეგმაში ასახული უნდა იყოს შეფასების რა ტიპებისა და მეთოდების გამოყენებას აპირებს მასწავლებელი კონკრეტულ გაკვეთილზე. ჩვენ შეფასებაზე ცალკე გვექნება, ცალკე თემა გვექნება დათმობილი, ცალკე ლექცია, ამიტომ დღეს არ შევჩერდები. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი, შეფასება, თვით შეფასება, როგორ უნდა იცოდეს მასწავლებელმა, იმიტომ რომ მოხდეს მუდმივად მასწავლებლის განვითარება, მასწავლებლის პროფესიული ზრდა. Და ბოლო კომპონენტი, რომელიც აუცილებლად უნდა ერთვოდეს გაკვეთილს, ის გახლავთ თვით შეფასების რუბრიკა. მასშტაბამდე ყოველი გაკვეთილის გეგმას თან უნდა აღწეს თვითშეფასების, მასწავლებლის თვითშეფასების ცხრილი, ანუ რუბრიკა, და ყოველი გაკვეთილის ბოლოს, როდესაც მასწავლებელი ჩატარებული გაკვეთილის ანალიზს, ანუ რეფლექსიას აკეთებს, მან უნდა გააანალიზოს, რა იყო კარგი მის მიერ ჩატარებულ გაკვეთილში, რაც დაეხმარა შედეგზე გასასვლელად და რამ დააფრკოლა იგი, რისი გაუმჯობესებაა სასურველი. აი სწორედ შეფასების შედეგებისა და თვით შეფასების გათვალისწინებით, როგორც უკვე გითხარით, მასწავლებელ შესაძლებლობა ეძლევა შეიტანოს გარკვეული ცვლილებები თავის გეგმაში და ასევე დამატებები. ასეთი შემოქმედებითი, ანუ კრეატიული მიდგომა სასწავლო პროცესისადმი ეხმარება პედაგოგს, რომ მუდმივად დახვეწოს თავისი პედაგოგიური პრაქტიკა და ჩამოყალიბდეს ეგრეთ წოდებულ კვლევარ მასწავლებლებად. ეხლა მე მინდა, რომ ჩვენი საუბარი, როცა ჩვენ გაკვეთილის დაგეგმვაზე ვსაუბრობთ, ჩვენ განვაგრძოთ საუბარი, როგორ უნდა დაგეგმოს მასწავლებელმა კონსტრუქტივისტული გაკვეთილი. მაგრამ სანამ ჩვენ კონსტრუქტივისტული გაკვეთილის თავისებურებებზე ვისაუბრებდით, თუ რა არის ეს კონსტრუქტივისტული გაკვეთილი, მანამდე მე მინდა, რომ ერთი ცნება, ერთი ტერმინი განმარტოთ ჩვენ ერთად, თუ რა არის ეგრეთ წოდებული ინტერაქტიული სწავლება. იმიტომ რომ უშუალოდ ვნახავთ, რომ ეს კონსტრუქტივისტულ გაკვეთილთან არის მიბმული. ინტერაქტიული სწავლება, ეს გახლავთ თანამედროვე საგანმანათლებლო სისტემა, რომელიც ეყრდნობა მასწავლებისა და მოსწავლის რაღაც ახალი როლების ძიებას და ჰუმანიზმის პრინციპებს. ის ისნად ისახავს მასწავლებლებზე ორიენტირებული ავტორიტარული სასწავლო პროცესის შეცვლას მოსწავლეზე ორიენტირებული სასწავლო პროცესით, რომელიც ითვალისწინებს აი მოსწავლის ინტერესებსა და მის მოთხოვნილებებს, მის შესაძლებლობებს. ინტერაქტიული სწავლების
სწავლებას შემოაქვს პედაგოგიკაში სწავლების და ცოდნის შეფასების აბსოლუტურად ახალი სტრატეგიები, რომელსაც ჩვენ უცა შეფასებაზე გადავალთ, გვექნება საუბარი. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია, რომ იცვლება სწავლების მიზანი. სწავლების მიზანი ინტერაქტიული სწავლების დროს ორიენტირებული ხდება არა რაღაც საცოდნის მიღებაზე, არამედ უნარჩვევების გამომუშავებასა, უნარჩვევებისა და განწყობა დამოკიდებულებების გამომუშავებაზე. მოსწავლე ინტერაქტიული სწავლების უკვე სუბიექტია, მისი აქტიური მონაწილეა. სწავლება საფუძვლად ედება მოსწავლის პირადი გამოცდილება, პირადად მისი თვისებები და არსებული ცოდნა. აი, სწორედ სწავლების პროცესისადმი ეს ახალი მიდგომა ეყრდნობა ისეთ მნიშვნელოვან საგანმანათლებლო თეორიას, როგორიც გახლავთ კონსტრუქტივიზმი. რაში მდგომარეობს კონსტრუქტივიზმის ძირითადი იდეა? იმაში მდგომარეობს, რომ მოსწავლეებს, მასწავლებელმა უნდა ასწავლოს ძველი და ახალი ცოდნის შედარების საფუძველზე, ან შედარების მეშვეობით, საშუალებით ახალი ინფორმაციის შეგროვება, დასკვნების დამოუკიდებლად გამოტანა, დამოუკიდებლად აზროვნება, ანუ ყველაფერი ეს გახლავთ ცოდნის შენება. მას უნდა თავად შეეძლოს ეს ცოდნის შენება, ანუ ცოდნის კონსტრუირება. და სწორედ სიტყვა კონსტრუქტივიზმიც აქედან მომდინარეობს. კონსტრუქტივიზმის მიხედვით მოსწავლე, როგორც უკვე ვთქვით, სწავლის პროცესის აქტიური მონაწილეა. სწავლების კონსტრუქტივისტული მეთოდოლოგია გულისხმობს სწავლების პროცესში მოსწავლეთა ინტერესების მაქსიმალურად გათვალისწინებას, მათ წახალისებას, რათა მათ შეძლონ ფაქტების, მოვლენების და ცნებების ანალიზი და ინტერპრეტაცია. კონსტრუქტივისტული თეორიის მიმდევრები უპირატესობას ანიჭებენ ისეთ სასწავლო გეგმებს, ისეთ გაკვეთილის გეგმებს, რომლებიც მოსწავლეთა ინტერესებზეა აგებული, მათი წინა ცოდნა და მათი გამოცდილებაა გათვალისწინებული. მართლადაა, კონსტრუქტივისტული გაკვეთილი შევაჯამოთ ახლა, ისე უნდა იყოს დაგეგმილი, რომ მასწავლებელი დაეხმაროს მოსწავლეს თავად ააგოს ცოდნა, თავად იპოვნოს მნიშვნელობები, დაამყაროს კავშირი საგნებს შორის და შეძლოს ანალიზი. რატომ არის კონსტრუქტივისტული გაკვეთილი უკეთესი? რა უპირატესობა აქვს კონსტრუქტივისტულ გაკვეთილს? იმიტომ, რომ ეს ზრდის მოსწავლეთა ჩართულობას და ზრდის მათ ინტერესს, შინაგან მოტივაციას. მასწავლებელი კონსტრუქტივისტული სწავლებისას არის პროცესის დამგეგმავი, წარმართველი, შემფასებელი და ხელისშემწყობი. ანუ ძალიან ხშირად კონსტრუქტივისტ მასწავლებელს ფასილიტატორსაც უწოდებენ ხოლმე. რა არის კონსტრუქტივისტული გაკვეთილის ძირითადი პრინციპები? სწავლა აქტიური პროცესია. მოსწავლე აგებს ცოდნას მასწავლებლის მიერ გადაცემული ინფორმაციის საფუძველზე. სწავლება უნდა დაეხმაროს მოსწავლეებს საკუთარი აზრის ჩამოყალიბებაში. მოსწავლე სწორედ ყველაზე უკეთ ითვისებს მაშინ, როდესაც საკუთარი გამოცდილების მეშვეობით წვეთს ამა თუ იმ პრობლემას. მეორე, სწავლა გულისხმობს მნიშვნელობის წვდომას. მასწავლებლის მიზანია, რომ სასწავლო აქტივობები ისე წარმართოს, რომ მოსწავლეებმა მნიშვნელოვანი იდეები და აღმოჩენები თავად ძალიან კარგად გაიაზრონ. შემდეგი არის სწავლა სოციალური ურთიერთობის გზით აიგება. შესაბამისად, სასწავლო გარემოში ცოდნის კონსტრუირების საუკეთესო საშუალება ეს გახლავთ თანამშრომლობითი სწავლების გამოყენება, როგორიც არის ჯგუფური მუშაობები, დისკუსიები, როლური თამაშები და ასე შემდეგ. და შემდგომი, სწავლა ყოველთვის გულისხმობს კონტექსტს. მოსწავლე ყველაზე კარგად ითვისებს მაშინ, როდესაც ახალი ინფორმაცია კავშირშია უკვე ნასწავლთან, უკვე ძნელთან.
აქედან გამომდინარე სწავლების კონსტრუქტივისტული მიდგომის შემადგენელი ნაწილებია მარსთან ახალი იდეების დაკავშირება ძველთან. ასევე კონსტრუქტივისტული გაკვეთილის დამახასიათებელია ეგრეთ წოდებული მოდელირება, რომ მასწავლებელი მიმართავს რთულდავალებას და ცდილობს მოსწავლეებისთვის თვალსაჩინო გახადოს ის ნაბიჯები, რომლებსაც ჩვენ ბავშვი მიჰყავს ამ დავალების შესრულებამდე. შემდგომი ხარაჩოს ეგრეთ წოდებული მეთოდი, ვისაც განათლების ფსიქოლოგია გაგივლიათ, იქ ლევ ვიგოცკისგან გახსოვთ თუ რა არის ეს ხარაჩოს მეთოდი. მასწავლებელი ისეთ დავალებებს აძლევს, კონსტრუქტივისტი მასწავლებელი მოსწავლეებს, რომელთა დახმარების გარეშე გაკეთებაც გაუჭირდებათ ბავშვებს. მასწავლებელი სხვადასხვა ხერხებით, ან სხვადასხვა საყრდენებით, ხარაჩოთი ეხმარება მათ დახმარების წილს, ანუ ხარაჩოს. იგი თანდათან ამცირებს და საბოლოოდ მოსწავლეები თავად ახერხებენ, რომ საქმიანობას გაართვან თავი. უდიდესი მნიშვნელობა აქვს ასევე ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი არის კონსტრუქტივისტული სწავლებისა, ეგრეთ წოდებული არტიკულაცია. საკუთარი შეხედულებების გამოთქმა, უნდა მივცეთ მოსწავლეებს საშუალება გამოთქვან საკუთარი შეხედულებები ვერბალურად, მათ დაიცვან მათ თავიანთი იდეები, რაც დაეხმარება ნასწავლის უკეთესად გააზრებაში. აუცილებელია კონსტრუქტივისტული მიდგომით მოსწავლეებს ჰქონდეთ ანალიზის, ანუ რეფლექსიის უნარი. მათ მოახდინონ საკუთარი სწავლის პროცესის ანალიზი. ეს მათ უვითარებს ისეთ მაღალ სააზროვნო უნარს, როგორიც არის კრიტიკული აზროვნება. სხვაგვარად ამას ფსიქოლოგები მეტაკოგნიციას უწოდებენ, ანუ აზროვნება იმაზე, თუ როგორ ვაზროვნო. ეს იგივეა, რაც მე შევძლო ჩემი სწავლის პროცესის გაანალიზება. როგორც ვახსენეთ, ასევე უდიდესი მნიშვნელობა აქვს თანამშრომლობას, კონსტრუქტივისტული მიდგომა გულისხმობს ურთიერთსწავლებას, რაღაც ერთობლივ მუშაობას. მოსწავლეებს უნდა მივცეთ კონსტრუქტივისტების მიხედვით ასევე არჩევანის უფლება. მათ რაც ხელს შეუწყობს სწავლის პროცესს, გაიზრდება ის ინტერესი და ჩართულობა სასწავლო პროცესში. კონსტრუქტივისტული მეთოდის თანახმად მასწავლებელი საჭიროებისამებრ მოქნილად ცვლის გაკვეთილის გეგმას. მართლაცაა, კონსტრუქტივისტული გაკვეთილი ეს არ არის რაღაცა სტატიკური პირიქით მუდმივ ცვალებადი გაკვეთილის გეგმა, მუდმივ ცვალებადი, მუდმივ განვითარებულია. კონსტრუქტივისტულ მასწავლებელს უნდა ჰქონდეს ასევე ადაპტაციის უნარი. მას უნდა შეეცვლოს სასწავლო მიზნებისა და სასწავლო ამოცანების ადაპტირება მოსწავლეთა შესაძლებლობებთან და აუცილებელია მრავალმხრივი რეალობის გააზრება, რაც მოსწავლეებს დაეხმარება გაიგონ, რომ ყოველთვის ერთი სწორი პასუხი არ არსებობს. სწორედ ამიტომ და კონსტრუქტივისტული გაკვეთილის დაგეგმვისას უნდა გავითვალისწინოთ, რომ მოსწავლეებს მივაწოდოთ სხვადასხვა ალტერნატიული შეხედულებები ერთი და იგივე საკითხზე, რაც მოსწავლეებს ისეთ მაღალ სააზროვნო უნარს უვითარებს, როგორიც არის კრიტიკული აზროვნება. როგორ შეიძლება დაიგეგმოს კონსტრუქტივისტული გაკვეთილი? ეს კონსტრუქტივის დაიგეგმოს და წარიმართოს. ეს შეიძლება მოხდეს როგორც დიდაქტიკური, ასევე სოკრატისეული, პრაქტიკული და სოციალური მიდგომების გათვალისწინებით. მოდით თითოეულ მიდგომაზე ჩვენ 20 სიტყვა თქვათ. დიდაქტიკური მიდგომის დროს ხდება ინფორმაციის მიწოდება დიალოგის ფორმით. ამ დროს მოსწავლეს მასწავლებელი აცნობს გაკვეთილის სასწავლო მიზნებს, როდის ითვლება მიზანი მიღწეულად, ამყარებს კავშირს ახალ და ძველ ცნებებს შორის.
ინფორმაციის გაცვლის პროცესში მოსწავლე და მასწავლებელი ერთად მონაწილეობენ ახალი ცოდნის აგებაში. დიდაქტიკური მიდგომის დროს მასწავლებელს ძალიან ხშირად მოყავს მაგალითები, ახდენს ახალი მასალის დემონსტრირებას და მუდმივად ხდება პროგრესის მონიტორინგი. დიდაქტიკური სწავლების დროს მოსწავლემ უნდა უპასუხოს ისეთ კითხვებს, როგორიც არის რა, სად, რატომ. მასშტაბ მე დიდაქტიკური მიდგომა კონსტრუქტივისტული მიდგომის, კონსტრუქტივისტული სწავლების დროს ძალიან აქტიურად გამოიყენება. მეორე, ეს არის სოკრატული მიდგომა. სოკრატული მიდგომის გამოყენების დროს მასწავლებელი სვამს მხოლოდ პრობლემურ და არა ინფორმაციულ შეკითხვებს. ძალიან ხშირად სოკრატულ მიდგომას პრობლემაზე ორიენტირებულ სწავლებას უწოდებენ ხოლმე. იგი არ აძლევს მოსწავლეებს მზა ინფორმაციას, არამედ მას თხოვს აზროვნებას, რათა თავად მივიდნენ პრობლემის გადაწყვეტამდე. ამ დროს მოსწავლეები თავისუფლად გამოთქმავენ საკუთარ მოსაზრებებს რაღაც დასმულ პრობლემასთან დაკავშირებით. რაღაცა გამოაქვთ ჰიპოთეზები, გამოაქვთ რაღაცა ვერსიები, აანალიზებენ ერთმანეთის შეხედულებებს. სოკრატისეული მეთოდის გამოყენება შესაძლებელია ისეთი მეთოდების საშუალებით, როგორიც არის დისკუსიები, დებატები, პრობლემური შეკითხების დასმაზე პასუხი, ისეთი როგორიც არის რაღაცა დილემის ანალიზი და ასე შემდეგ. შემდეგი მიდგომა სწავლებისადმი, ეს არის კეთებით სწავლება, რომლის დროსაც ხდება ზუსტი ინფორმაციის მიწოდება რითი ექსპერიმენტების ან სიმულაციების საშუალებით. მისი მთავარი პრინციპებია მოსწავლეებისთვის პრაქტიკული დავალებების მიცემა, მათი წახალისება, სათანადო გამოხმაურების მიწოდება. კეთებით სწავლების დროს მასწავლებელი უზრუნველყოფს მოსწავლის ჩართვას პრაქტიკულ საქმიანობაში, ამით მას ეძლევა გამოცდილებითი სწავლების საშუალება და მასწავლებელი ისეთ დავალებას აძლევს მოსწავლეს, რომლის პრაქტიკული შესრულებისთვის საჭიროა ახლად ახსნილი ცნებების გამოყენება. მასშტაბ ნასწავლის პრაქტიკასთან კავშირის დანახვას უწყობს კეთებით სწავლება ხელს. და კონსტრუქტივისტული სწავლების შემდგომი მიდგომა, ეს არის თანამშრომლობითი სწავლება, რომელიც მისნად ისახავს მოსწავლეთა ჩართვას თანამშრომლობაში. მოდით შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი ლექცია, თუ რას ემსახურება გაკვეთილის დაგეგმა და რატომ არის სასწავლო პროცესის დაგეგმა კარგი. სასწავლო პროცესის ხშირად დაგეგმვა მასწავლებლის პროფესიული საქმიანობის წარმატებას უწყობს ხელს, მისი ერთ-ერთი განმსაზღვრელი პირობაა. რაც მთავარია, გეგმა საკმაოდ მოქნილი უნდა იყოს, რათა მასწავლებელმა მუდმივად შეძლოს სასწავლო პროცესის განვითარება, საკუთარი პროფესიონალიზმის დახვეწა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ჩვენი დღევანდელი ლექცია დამთავრდა. მომავალ შეხვედრამდე.